მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო. მივესალმები ჩვენს მეგობრებს გარდაბნის, ბოლნისის, დმანისის, მარნეულის, წალკის და თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტებიდან. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი სიყვარულით მივესალმები ჩემ ძვირფას რუსთაველებს. მართლაც დიდი პატივია დღეს ჩვენთვის უმასპინძლოთ ქართული ოცნების რეგიონულ ღონისძიებას, რომელიც კიდევ ერთხელ გვაერთიანებს ჩვენი მთავარი ღირებულებების გარშემო, რომ მხოლოდ მშვიდობით, მხოლოდ ღირსებით და კეთილდღეობით ვიაროთ ევროპისკენ. დღეს ჩემთვის ასევე პატივია წარმოვადგინო ჩვენი ლიდერები და მინდა სცენაზე ვთხოვო ქართული ოცნების თავმჯდომარეს ირაკლი ღარიბაშვილს. მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, მივესალმები ქვემო ქართლს, მივესალმები ჩვენს ერთგულ მხარდამჭერებს და ჩვენს თანამებრძოლებს. 12 წელიწადი გავიდა მას შემდეგ, რაც ჩვენი პარტიის დამფუძნებლის წინამძღოლობით ქართულმა ხალხმა ეროვნული ერთობით დავამარცხეთ ქვეყნის მოღალატე, ხალხის მჩაგვრელი, ანტიეროვნული, ანტიქართული და უცხო ინტერესების მსახური პოლიტიკური ძალა. თითოეულ ჩვენგანს კარგად ახსოვს მაშინდელი პერიოდი და ზუსტად ვიცით, რომ თუ კი არ იქნებოდა იმ მასშტაბისა და სულისკვეთების მატარებელი ერთიანობა და რაც მთავარია, ჩვენი ლიდერის ბატონი ბიძინა ივანიშვილის გადამწყვეტი ფაქტორი, მისი პირადი თავდადებისა და თავგანწირვის მაგალითი, ამ ბოროტების დამარცხება წარმოუდგენელი იქნებოდა. და სწორედ 2012 წლის 1 ოქტომბერი, მეგობრებო, გახდა წყალგამყოფი ჩვენი ქვეყნის ბნელ წარსულსა და ნათელ მომავალს შორის. და სწორედ ეს დღე იქცა შემოbrunების წერტილად და ქვეყანაში, სადაც დაკანონებული იყო ძალადობა ჩვენს ხალხზე, კერძო საკუთრების წართმევა და მიტაცება, პატიმრების წამება და დახოცვა, მშვიდობიანი აქციების უმოწყალოდ დარბევა და საკუთარი მოქალაქეების ქუჩაში ჩაცხრილვა, ჩვენი ტერიტორიების ჩაბარება და გაყიდვა. ქართველი ხალხის თანადგომით, თქვენი თანადგომით, ისეთი სახელმწიფო შენობა დავიწყეთ, რომლისთვისაც მთავარი საზურნავი არის ჩვენი მოქალაქეები და ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების დაცვა. და დღეს 12 წლის შემდეგ თამამად შეგვიძლია განვაცხადოთ, რომ ქვეყანაში დაისადგურა მშვიდობამ და თავისუფლებამ. დღეს სრულად გათავისუფლდა ბიზნესი და ადამიანებს შეუძლიათ საკუთარი საქმე მშვიდად აკეთონ. დაცულია სიტყვის გამოხატვისა და მედიის თავისუფლება. სახელმწიფო ინსტიტუტები დღეს იცავენ ჩვენი მოქალაქეების და სახელმწიფოს ინტერესებს. ადამიანებს გაუჩნდათ ნდობა სახელმწიფოს მიმართ და იციან, რომ ის არათუ დაჩაგრავს, არამედ დაიცავს თითოეულ მოქალაქეს. დაიცავს ომისგან და განსაცდელში გვერდში დაუდგება თითოეულ ოჯახს. და 12 წლის შემდეგ ჩვენი ქვეყანა ევროკავშირის კანდიდატი სახელმწიფოა. დღეს ჩვენი მოქალაქეები ხედავენ, მეგობრებო, რომ რაც მთავარია თავად გრძნობენ, რომ მიუხედავად ჯერ კიდევ არსებული გამოწვევებისა, მცირდება სიღარიბის მაჩვენებელი, უმუშევრობა, სოციალური პოლიტიკა მრავალჯერ გაუმჯობესდა და მიმართულია მოქალაქეების ინტერესებზე. სამჯერ გავზარდეთ ქვეყნის ბიუჯეტი და ეკონომიკა. სახელმწიფოს მიერ შემუშავებული სოფლის მეურნეობის და წარმოების ხელშემწყობი პროექტების შედეგად ამერიკაში, ევროპაში, რუსეთში, ჩინეთში და მსოფლიოს სხვა ბაზრებზე წარმატებით იყიდება ჩვენს ქვეყანაში წარმოებული პროდუქცია. ხოლო ჯანმრთელობის დაცვის მიმართულებით გატარებული რეფორმები იმ საწყის პირობებთან შედარებით, რომელიც ჩვენ დაგვხვდა, მთელს ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეულად წარმატებულია. რა თქმა უნდა, ჩვენ კარგად გვესმის, რომ გამოწვევები რჩება მაგრამ ჩვენს ხელისუფლებას აქვს ხედვა და უნარი ამ პრობლემების გადაჭრის და მოგვარების. მეგობრებო, რა თქმა უნდა, უამრავი დამადასტურებელი ფაქტი არსებობს, თუ რატომ არის ნაციონალური მოძრაობა საქართველოს ინტერესები და ჩვენი ხალხის მტერი. თუმცა მთავარი დანაშაული, რომელიც სააკაშვილს და მის კრიმინალურ ბანდას ქართული ხალხის წინაშე მიუძღვით, ეს არის 2008 წლის აგვისტოს ომი, რომელიც მათ მიზანმიმართულად, შეგნებულად და გააზრებულად არ ააცილეს თავიდან ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ხალხს. ხოლო ომის ფასი ქართულმა ხალხმა დამატებითი ტერიტორიების ოკუპაციით, ათეულობით ათასი დევნილად ქცეული მოქალაქეებით, 100-ზე მეტი დაკარგული სოფლით და ჩვენი გმირების შეწყვეტილი ცოცხლით გადაიხადა. ეს არის უპატიებელი დანაშაული, რომელსაც დრო ვერ წაშლის და ეს არის ღალატი, რომელსაც ქართული ხალხი არასოდეს არ დაივიწყებს. და დღეს ეს ბოროტი ძალა ამდენი წლის შემდეგაც არ ცვლის მათი მოქმედების სტრატეგიას და მხოლოდ საკუთარი ინტერესებისთვის, საკუთარი კეთილდღეობისთვის ყველაფრის ფასად ცდილობს ჩვენი ქვეყნის ომში ჩართვას და საკუთარი ხალხის გაწირვას, როგორც მათ ეს უკვე გააკეთეს, რაც ნიშნავს ჩვენი ქვეყნის საბოლოო დანგრევას, ჩვენი ახალგაზრდების ომში წაყვანას და ხალხის განადგურებას. კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა, ანუ ომის და ბოროტების პარტია, მისი სატელიტური პარტიები და კოალიციებით, NGO-ებით, მთელი აგენტურით ეწინააღმდეგებიან მშვიდობას, ეწინააღმდეგებიან ნებისმიერ სამშვიდობო ინიციატივას, რამაც შეიძლება დაგვაახლოვოს ჩვენი ქვეყნის გამთლიანებასთან. სწორედ ამით აიხსნება ის ისტერია და აგრესია, რაც ვიხილეთ ჩვენი პარტიის დამფუძნებლის ბატონი ბიძინა ივანიშვილის მიერ გაჟღერებული შერიგების მოწოდების შემდეგ. ჩვენი ხალხი 30 წელია უყურებს ომს, ქაოსს, არეულობას, ტერიტორიების დაკარგვას და ყველამ კარგად ვიცით, რომ ომით ვერ შევძლებთ ტერიტორიების დაბრუნებას და ქვეყნის გაერთიანებას. ამიტომ ჩვენი სტრატეგიული მოთმინების და მშვიდობიანი პოლიტიკა ქვეყნის ტერიტორიების მშვიდობიანი დაბრუნების და გაერთიანებისკენ არის მიმართული. ბოლო 12 წელი არის ერთადერთი გამონაკლისი პერიოდი, როცა ქვეყანაში არ ყოფილა ომი და არ დაგვიკარგავს დამატებითი ტერიტორიები. და ბატონი ბიძინა ივანიშვილი არის ერთადერთი მმართველი, რომლის დროსაც ქვეყანაში დამყარდა 12 წლიანი უწყვეტი მშვიდობა. და დღეს, მეგობრებო, ქვეყანაში იგი არის ერთადერთი ადამიანი, ვისაც რეალურად შეუძლია ჩვენი ქვეყნის გაერთიანება. ამიტომ ყველა ბოროტი ძალა, ყველანაირად ხელს შეუშლის და შეეწინააღმდეგება მის მშვიდობიან და ქვეყნის გაერთიანებისკენ მიმართულ ეროვნულ პატრიოტულ პოლიტიკას. მაგრამ ისევ თქვენი თანადგომით და ჩვენი ლიდერის წინამძღოლობით ჩვენ ბოლომდე უნდა მივიყვანოთ დაწყებული საქმე და პირველ რიგში საკუთარი ეროვნული ინტერესების დაცვით, ღირსებით, მშვიდობითა და კეთილდღეობით ავიხდინოთ ყველა ქართველის და ამ მიწაზე მცხოვრები ყველა მოქალაქის ოცნება. ვიცხოვროთ ერთიან, ძლიერ, მშვიდობიან, თავისუფალ ევროპულ სახელმწიფოში. სწორედ ამიტომ, მეგობრებო, 26 ოქტომბერს კიდევ ერთხელ უნდა მოვიხადოთ ჩვენი ვალი საკუთარი სამშობლოს წინაშე და იქ დავდგეთ, სადაც მშვიდობა და სიმართლეა. მე დარწმუნებული ვარ, ჩვენს გამარჯვებაში მჯერა 26 ოქტომბერს ჩვენი ბრძენი ხალხი კიდევ ერთ ისტორიულ ნაბიჯს გადადგამს წინსვლისა და განვითარებისკენ, ჩვენი ქვეყნის გაერთიანებისკენ. გაუმარჯოს ქვემო ქართლს, გაუმარჯოს ჩვენს ქვეყანას და გაუმარჯოს ქართულ ოცნებას. მერთ იყო ჩვენი მფარველი. მადლობა. ახლა კი სცენაზე მინდა ვთხოვო ქართული ოცნების გენერალურ მდივანს, დედაქალაქის მერს კახა კალაძეს. მოგესალმებით მეგობრებო. მივესალმები რუსთავს. მივესალმები ბოლნისს, გარდაბანს, დმანისს, მარნეულს, წალკას, მივესალმები თეთრი წყაროს. ეს მხარე უდიდეს წარსულს ინახავს და სხვადასხვა ეთნიკური წარმომავლობის საქართველოს მოქალაქეებთან ერთად ქმნის ჩვენი ქვეყნის მომავალს. მრავალფეროვნება, მრავალეთნიკურობა საქართველოს სიმდიდრეა. საუკუნეებია ჩვენ ერთად ვუმკლავდებით ყველა სიძნელეს, რადგან საერთო სამშობლო გვაქვს და საერთო პასუხისმგებლობა ამ ქვეყნის წინაშე. წამს და მჯერა ის დიდი გამოწვევა, რომლის წინაშეც დღეს დგას საქართველო, ისევ და ისევ საერთო ძალისხმევით დაიძლევა, გადაილახება ყველა ბარიერი. მეგობრებო, ჩვენ მშვიდობიან მშრომელ ხალხს დღეს ყველაზე მეტად რაც უნდა, ეს არის მშვიდობის შენარჩუნება, ეკონომიკური განვითარება და სტაბილურობა. თქვენ კარგად იცით, რა ძალისხმევა გასწია საქართველოს ხელისუფლებამ საიმისოდ, რათა დაცული ყოფილიყო ქვეყნის მშვიდობიანი განვითარება და გარე ძალებისგან წახალისებულ შინაურ მტერს ვერ განეხორციელებინა ის გეგმები, რასაც ბოლო წლებია გულდასმით ამზადებენ. გახსოვთ, რა ხდებოდა წინა საპარლამენტო არჩევნების შემდგომ პერიოდში, როგორი მცდელობა ჰქონდათ არასამთავრობო ორგანიზაციის ხელით გაეყალბებინათ ხმების პარალელური დათვლის შედეგები, რასაც მოყვა ოპოზიციის რამდენიმე თვიანი საბოტაჟი. და რა იყო ამ ყველაფრის მიზანი? რა თქმა უნდა, იყო არეულობის მცდელობა, რევოლუცია, დაპირისპირება და სისხლისღვრა ქვეყანაში. შემდეგ ვიხილეთ განუბაჟებელ ტვირთად შემოტანილი მიხეილ სააკაშვილის სცენარი, რაც მათთვის ასევე დასრულდა კრახით. უკრაინაში ომის დაწყების ფონზე გვახსოვს წარმოუდგენელი მასშტაბის ზეწოლა ქვეყანაზე, რათა ჩართულიყავით ომში და შევერთებოდით სანქციებს. მაშინვე გააქტიურდნენ რადიკალური ოპოზიცია და უცხო ძალებისგან მართული არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც პირდაპირ მოითხოვდნენ ბომბებს თბილისის თავზე. ძალიან მძიმე სანახავი იყო, როდესაც დედაქალაქის საახალწლო მორთულობასაც კი შავი ლენტი შეაბეს და სიტყვა მშვიდობა აქციეს დაცინვის საგნად. საბედნიეროდ, მართველმა გუნდმა თქვენთან ერთად შეძლო არნახული უსამართლო თავდასხმის მიუხედავად დაეცვა ქვეყნისა და საკუთარი მოქალაქეების სასიცოცხლო და ეროვნული ინტერესები. აქვე მინდა დაგარწმუნოთ ერთ რამეში. ჩვენ ყოველთვის ვიდგებით იქ, სადაც ჭირდება ამ ქვეყანას, სადაც ჭირდება საქართველოს მომავალს, სადაც ჭირდება ჩვენს შვილებს და მომავალ თაობებს. ჩემო მეგობრებო, რაც არ უნდა შემოტევები იყოს, რაც არ უნდა მუქარები იყოს სანქციებთან დაკავშირებით, ჩვენ ვერავინ ვერ შეგვაშინებს, იმიტომ რომ ვემსახურებით ჩვენს სამშობლოს, ვემსახურებით ჩვენს ხალხს და ჩვენ გვყავს საუკეთესო მაგალითი თავგანწირვისა, თუ როგორ უნდა შეინარჩუნო შენი პრინციპები, გაატარო შენი ქვეყნის ინტერესები, ჩვენი პარტიის დამფუძნებელი ბიძინა ივანიშვილი. და მე ამაყება, რომ ვარ იმ გუნდის წევრი, რომლის დამფუძნებელი გახლავთ ეს ადამიანი. თქვენ გახსოვთ, რომ გარკვეული დროის შემდეგ გამოგვიცხადეს და გვითხრეს, რომ საქართველო არ იმსახურებდა კანდიდატის სტატუსს, რაც იყო სრულად უსამართლო და დაუსაბუთებელი გადაწყვეტილება. ამ გადაწყვეტილების ფონზე ნახეთ პოლარიზაციის გაღუებისა და რევოლუციური სცენარის ამოქმედების მცდელობები. საზოგადოების მხარდაჭერით ქართულმა ოცნებამ ეს გამოწვევა წარმატებით დაძლია და ქვეყანამ მიიღო კანდიდატის სტატუსი. დღეს გვეუბნებიან, რომ თურმე გამჭვირვალობა ანტიდემოკრატიულია, რომ გამჭვირვალობა აფერხებს ქვეყნის სვლას ევროინტეგრაციისკენ და კანონი გამჭვირვალობის შესახებ შერაცხეს რუსულ კანონად. ეს არის იმ ბინძური კამპანიის ნაწილი, რაც უკვე ბოლო თვეებია და ბოლო რამდენიმე წელია მიდის საქართველოს წინააღმდეგ. აქ ყველაზე მთავარი არის ის, რომ ჩვენ არ მივიღეთ გადაწყვეტილება მეორე ფრონტის გახსნასთან დაკავშირებით. ეს არის სრული სიმართლე და ჩვენ არ შეუერთდით სანქციებს, იმიტომ რომ ამ ნაბიჯებით ჩვენ დავაზიანებდით მხოლოდ და მხოლოდ საკუთარ ქვეყანას, დავაზიანებდით საკუთარ ხალხს და ჩვენი უმთავრესი ინტერესი არის. ამ ქვეყანაში მშვიდობის შენარჩუნება, ეკონომიკური განვითარება და წინსვლა. მეგობრებო, ჩვენ ყველა ამ უსამართლობას 2024 წლის არჩევნებს უნდა დაუკავშიროთ ჩვენი მისვლა და შესაბამისად ქართული ოცნების მხარდაჭერა, იმიტომ რომ ქართული ოცნება არის რეალურად ერთადერთი ძალა ქვეყანაში, ვისაც შეუძლია შეინარჩუნოს მშვიდობა და მოახდინოს ქვეყნის გაძლიერება, განვითარება და ტერიტორიული მთლიანობა, რაც ყველა ღირსეული ქართველის ერთ-ერთი უმთავრესი ოცნებაა. მეგობრებო, არჩევანი დღეს მხოლოდ ერთია: მშვიდობა და კეთილდღეობა. მხოლოდ ასე შევძლებთ გავამთლიანოთ და გავაერთიანოთ ჩვენი ქვეყანა და გადავდგათ რეალური ნაბიჯები ევროკავშირის მიმართულებით. ჩვენ ამ ბრძოლას ერთად, რა თქმა უნდა, გავიმარჯვებთ. გაიმარჯვებს ჩვენი ქვეყანა, გაიმარჯვებს ამ ქვეყნის მომავალი, გაუმარჯოს საქართველოს, გაუმარჯოს ქართულ ოცნებას. ღმერთი იყოს ჩვენი და სრულიად საქართველოს მფარველი. მადლობთ. ახლა კი მეგობრებო, ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი, საქართველოს საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი მამუკა მდინარაძე. მოგესალმებით მეგობრებო. მივესალმები ქვემო ქართლის თითოეულ მკვიდრს, რუსთავს, გარდაბანს, ბოლნისს, მარნეულს, თეთრი წყაროს, წალკას. მივესალმები ამ ისტორიულ რეგიონში მცხოვრებ თითოეულ ქართველს, აზერბაიჯანელს, სომეხს, ბერძენს თუ სხვა ეთნიკური წარმომავლობის საქართველოს მოქალაქეს. უთანასწორო ბრძოლა მშვიდობისა და ღირსებისათვის. ეს არის ის, რაც დღეს ჩვენ ქვეყანაში ხდება. და მაინც ვინ არიან მხარეები ამ ბრძოლაში? ერთ მხარეს ძალები, რომელსაც ჩვენი ქვეყანა მხოლოდ გლობალური ინტერესებისთვის შესაწირ პაიკად ჭირდება და მეორე მხარეს ვართ ჩვენ, ქართული ოცნება და ქართველი ხალხი. შემდეგი კითხვა, როგორები არიან ისინი ან რა ინტერესები ამოძრავებთ? მათი სამიზნეა ძალაუფლება და უზარმაზარი ფინანსური ინტერესები, მაგალითად ისეთი, როგორიც შეიძლება იმ მასშტაბის ომებს ახლდეს თან, რაც დღეს ჩვენს რეგიონში და ჩვენს ირგვლივ არის. შეგვიძლია დავახასიათოთ მათი აგენტურაც საქართველოში. პოლიტიკოსებად წოდებული მოძალადეების, საკუთარი მოქალაქეების, ბიზნესმენების, ტელევიზიების და პატიმრების ნებისმიერის მიმართ. ადამიანები, რომლებსაც დავალების შესასრულებლად შეუძლიათ ყველაფერზე წასვლა. შეუძლიათ საკუთარი ქვეყნის ტერიტორიები სხვა სახელმწიფოს ჩააბარონ და მეორე დღესვე ასეულობით დაუკრძალავი გმირის გლოვის ნაცვლად წაგებული ომის კი იზეიმონ. შემდეგ შეუძლიათ ეს გმირი ჯარისკაცები ომის დანაშაულში დაადანაშაულონ. დავალების შესაბამისად შეუძლიათ შეეკრან ნებისმიერს, ვისაც გუშინ უკანასკნელი სიტყვებით ლანძღავდნენ. მოკლედ, შეუძლიათ ყველაფრის კადრება, რასაც პატრონები დაავალებენ. და როგორები ვართ ჩვენ, ქართული ოცნება და ქართველი ხალხი? ამაყი, ღირსეული, გამბედავი, გონიერი, სამშობლოს შეგრძნების მქონე საქართველოს მოქალაქეები. ამაყი ხალხი და ამაყი ქვეყანა, რომელმაც შეძლო ეთქვა მთელი მსოფლიოსთვის, რომ ამიერიდან გადაწყვეტილებები საქართველოს და ქართველი ხალხის შესახებ მხოლოდ საქართველოში მიიღება. მათ შორის ქვეყნისა და ხალხის გაერთიანების საკითხებზე და ამ მიმართულებით გადასადგმელ აუცილებელ ვაჟკაცურ ნაბიჯებზე. ქვეყანა და ხალხი, რომელმაც შეძლო, გაეძლო და მყარად დახვედროდა თანამედროვეების ყველაზე სასტიკ იარაღს, დეзинფორმაციას. ამისი ყველაზე თვალსაჩინო მაგალითი ერთ-ერთი ყველაზე ქართული კანონის, გამჭვირვალობის კანონის წინააღმდეგ აგორებული ცრუ და ფაშისტური კამპანია და ამ დეзинფორმაციაზე გამარჯვება იყო, ჩვენი გამარჯვება. რაც უფრო ახლოვდება არჩევნები, მეგობრებო, მით უფრო იმატებს ქვეყნის გარედან ჩარევების მცდელობები, უკიდურესად კრიტიკული განცხადებები, რეზოლუციები, სანქციები, მუქარები, პროვოკაციები. ამ ყველაფრის ზემოქმედების მცდელობა ქართულ ამომრჩეველზე. თუმცა საქართველო და მისი თითოეული მოქალაქე ფლობს გაცილებით ძლიერ იარაღს, რომელსაც სიმართლე და ღირსება ქვია. და იმისთვის, რომ სიმართლე ბოლომდე გავიტანოთ და იმისთვის, რომ ღირსება ბოლომდე შევინარჩუნოთ, 26 ოქტომბერს არ უნდა დარჩეს არც ერთი ადამიანი სახლში, რომელსაც შეუძლია სარკეში ჩაიხედოს, საკუთარ თავს თვალი გაუსწოროს და თამამად თქვას, მე ჩემ ქვეყანას ვემსახურები და არავის სხვას. ასე დროს თქვენ ვერ მოგატყუებენ, თქვენზე სიცრუით და ყალბი კამპანიებით ზეგავლენას ვერ მოახდენენ. მართალ ხალხს წინ ვერავინ და ვერაფერი დაუდგება. შესაბამისად, ჩვენ ყველანი ერთად დავიცავ მშვიდობას, თითოეული ჩვენგანის და ჩვენი ქვეყნის ღირსებას, კეთილდღეობას და ამ უთანასწორო ბრძოლას. ეყოლება ერთადერთი გამარჯვებული საქართველო და მისი აღმატებულება ქართველი ხალხი. და ამიტომ ჩვენს ქვეყანას და ქართულ ოცნებას გაუმარ! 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 დიდი მადლობა. სცენაზე მინდა ვთხოვო საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს ბატონ შალვა პაპუაშვილს. მოგესალმებით ქვემო ქართლის სამაყო ხალხო. აქ ქვემო ქართლის ისტორიულ მიწაზე, სადაც საქართველოს ისტორიული ბრძოლების უმრავლესობა გაიმართა. ბრძოლები, რომლებმაც ეროვნების მიუხედავად, ყველა ერთ ამაყ და ღირსეულ ქართველ ხალხად შეგვადუღაბა. აქ არის დიდგორი, აქ არის მარტყოფი, აქ აქვს კრწანისი და ტაბახმელა. ამ მიწის შვილები არიან მარაბდის გმირი ხერხეულიძეები და ერეკლე მეფის ბორჩალოელი მცველები. ამიტომ განსაკუთრებულად სიმბოლურია ჩვენი შეხვედრა აქ, ამ მიწაზე. ვინაიდან 26 ოქტომბერს ჩვენ კიდევ ერთი ისტორიული ბრძოლა უნდა გავიაროთ. და როგორც უწინ, ახლაც ეს იქნება ბრძოლა ჩვენი დამოუკიდებლობისთვის, ბრძოლა ჩვენი იდენტობისთვის, ბრძოლა ჩვენი მშვიდობიანი მომავლისთვის. დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ დღეს საქართველოს თავიდან აქვს საკუთარი თავი დასაცავი. ოღონდ ფიზიკურ მტრებთან წინააღმდეგობის გარდა დღეს ჩვენი იდენტობის შენარჩუნებისთვისაც გვიწევს ბრძოლა. მტკიცე ეროვნულმა და პიროვნულმა იდენტობამ დღევანდლობამდე მოგვიტანა ჩვენი ქვეყანა, ჩვენი ყოფა, ჩვენი ტრადიციები, ჩვენი ოჯახები. ეს იდენტობა არის ჩვენი ფესვები, ჩვენი აწმყო და ჩვენი მომავლის საძირკველი. დღეს უნდათ, რომ სწორედ ეს იდენტობა გამოგვაცალონ, რომ არც კი ვიცოდეთ ვინ ვართ, რა გვწამს, ვისი გორისანი ვართ, რომ მერე თავიდან გვითხრან, ვინ უნდა ვიყოთ, რა უნდა გვწამდეს, ვის დროშაზე უნდა დავიფიცოთ. საბჭოთა რეჟიმის მარწუხებიდან იმიტომ არ დაგვიხსნია თავი, რომ სხვა მეურვეებმა ჩვენს ნაცვლად და ჩვენი სახელით განგვისაზღვრონ ჩვენი აწმყო და მომავალი. ამიტომ არის 26 ოქტომბერი რეფერენდუმი ჩვენი იდენტობის, ჩვენი დამოუკიდებლობის და სუვერენიტეტის, ჩვენი თვითმყოფადობის გადასარჯენად. მეგობრებო, 26 ოქტომბერს ასევე გადაწყდება შევძლებთ საქართველოს გამთლიანებას თუ ძალაუფლებას კვლავ ის ხალხი ჩაიგდებს ხელში, ვინც აფხაზებთან და ოსებთან ხელახლა გადებული ნდობის ხიდები ერთხელ უკვე გადაწვა. უკანასკნელი პერიოდის ისტერია ნათლად აჩვენებს, რომ მშვიდობიანი გაერთიანება ოპოზიციის არჩევანი არაა. უკვე კარგად ჩანს, რომ მათი ევროპული გზა არის გზა აფხაზებისა და ოსების გარეშე. ამ გზაზე ისინი მზად არიან უკან მოიტოვონ სოხუმიც და ცხინვალიც და ხაზი გადაუსვან ჩვენი წინაპრების სისხლით შეკრულ. საქართველოს საზღვრებს. ჩვენი ევროპული გზა კი არის გზა ჩვენს აფხაზ და ოს თანამოქალაქეებთან ერთად. გზა, რომელიც შერიგებით იწყება. გზა, რომელიც მიჯნავს ძმობას და მტრობას, ომის სურვილს და ომის სინანულს, ომის დამნაშავეს და ომის მსხვერპლს. ეს გზა რთულიც არის და იოლიც. რთულია, თუ მხოლოდ იმ ტკივილზე ვიფიქრებთ, რაც ერთმანეთს მივაყენეთ სიტყვით თუ საქმით, განზრახ თუ გულგრილობით. რთულია, თუ ამ ტკივილს უბრალოდ გავიყუჩებთ, ჩვენსას არ გავუზიარებთ და სხვისას არ გავიზიარებთ. დასასჯელს არ დავრჩით და შესანდობს არ შევუნდობთ. მაგრამ ეს გზა იოლია, თუ იმ სიყვარულზე ვიფიქრებთ, რაც ჩვენს შორის იყო და არის. ჩვენ საერთო ოჯახებზე, ჩვენ საერთო სალოცავებზე, ჩვენ საამაყო საერთო წარსულზე და მის ხელახლა გამეორებაზე. სწორედ ამას ეწინააღმდეგება ოპოზიცია. სწორედ ეს გათქვეს მათ ბოლო დღეებში მათი გაშიშვლებული ნაციონალისტური რიტორიკით და შერიგების წინააღმდეგ საბაბების ძებნით. თავადვე დაადასტურეს, რომ ნულია შანსი, რომ მათ ქვეყნის გამთლიანებისთვის საჭირო კონსტიტუციურ პროცესში რაიმე კონსტრუქციული როლი ითამაშონ. ამიტომ არის ქართული ოცნების მიერ საკონსტიტუციო უმრავლესობის მიღება ერთადერთი გზა ქვეყნის გაერთიანებისთვის. მეგობრებო, 26 ოქტომბერს კიდევ ერთი დიდი ბრძოლა უნდა მოიგოს საქართველომ. ეს ბრძოლა ისტორიას დარჩება როგორც კიდევ ერთი ქარტეხილიანი უღელტეხილი, რომელიც საქართველომ უნდა გაიაროს, რომ გაერთიანდეს, გაძლიერდეს და დაიბრუნოს ის სახელი და დიდება, რომელსაც ჩვენი საერთო დიდი წინაპრების თავგანწირვა და საგმირო საქმეები გვავალდებულებს. ამიტომ 26 ოქტომბერს ქუდზე კაცი ჩვენი ქვეყნის გამარჯვებისთვის ღმერთი იყოს ჩვენი სამშობლოს მფარველი. საოცარი ემოციაა. ამდენი ხალხი რუსთავის ქუჩებში, ესე ერთად გაერთიანებული დიდი ხანია არ ყოფილა. ჩვენი ლიდერების სახელით, ქართული ოცნების სახელით, ყველას ძალიან დიდი მადლობა. ახლა კი ესე ერთხმად და ხმაურიანად მინდა რომ მივესალმოთ ჩვენი ქვეყნის პრემიერ-მინისტრს, ბატონ ირაკლი კობახიძეს. მოგესალმებით. მოგესალმებით ჩვენი პარტიის წევრებს და მხარდამჭერებს ქვემო ქართლის თითოეული კუთხიდან. მადლობა, მოგესალმებით ქართველებს, აზერბაიჯანელებს, ბერძნებს, სომხებს, სხვა ეროვნების ჩვენს თანამოქალაქეებს. მივესალმებით ჩვენს დელეგატებს ქვემო ქართლის რეგიონში, ირაკლი შატაკიშვილს, ზაურ დარგალს და დავით შერაზადიშვილს. ერთ თვეზე ცოტა მეტი დრო რჩება საპარლამენტო არჩევნებამდე, რომელსაც ჩვენი ქვეყნისთვის ისეთივე დატვირთვა აქვს, როგორი დატვირთვაც ჰქონდა 2012 წლის არჩევნებს. არჩევნებთან ერთად ეს არის რეფერენდუმი, სადაც საზოგადოებამ უნდა აირჩიოს ომი ან მშვიდობა. უნდა აირჩიოს საზოგადოების მორალური გადაგვარება ან ტრადიციული ფასეულობები. უნდა აირჩიოს ბნელ წარსულში დაბრუნება ან საქართველოს ნათელი ევროპული მომავალი. მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ რეგიონის გამორჩეულად ღირსეული მოსახლეობა 26 ოქტომბერს ხმამაღლა ეტყვის უარს ომს, ამორალურ პროპაგანდას და ბნელ წარსულს და აირჩევს მშვიდობას, ტრადიციულ ფასეულობებს და ჩვენი ქვეყნის ნათელ მომავალს. საქართველო არასდროს დაუბრუნდება ბნელ წარსულს. ყველას გახსოვთ უმძიმესი წლები, როდესაც ქვეყანას უსამშობლო ადამიანების ჯგუფი, უცხოური აგენტურა მართავდა. ამ ადამიანებმა თავი დაგვამახსოვრეს სისხლიანი ავტორიტარიზმით, ადამიანების მკვლელობით და წამებით, ბიზნესის ტერორით, ტელევიზიების მიტაცებით, საქართველოს ისტორიული რეგიონების დაკარგვით და მრავალი სხვა დანაშაულით, რომლებზეც მათ პასუხი ჯერ სრულად არ უგიათ. დაუშველობის გამო ისინი 12 წლის მანძილზე ასრულებდნენ ანტისახელმწიფოებრივ დაკვეთებს და არ ასვენებდნენ ამ ქვეყანას. ჩვენ გვჭირდება საკონსტიტუციო უმრავლესობა იმისთვის, რომ დამნაშავეები დაისაჯონ, რათა საქართველოში. ერთხელ და სამუდამოდ დამყარდეს სიმშვიდე და ქვეყნის სტაბილური განვითარება ხელოვნური დაბრკოლებების გარეშე გაგრძელდეს. 2012 წელს ავტორიტარული რეჟიმი წარსულს ჩააბარა ადამიანმა, რომელიც მას შემდეგ ქვეყანაში მშვიდობის, დემოკრატიის, სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის და ეკონომიკური წინსვლის მთავარი გარანტია. ამისათვის ბატონ ბიძინა ივანიშვილს კიდევ ერთხელ უდიდესი მადლობა მინდა გადავუხადო. მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ ქართული ოცნების 12 წლიანი მმართველობის უმთავრესი შედეგები. ჩვენ წარსულს ჩავაბარეთ ადამიანების კვლელობის წამების არაადამიანური მოპყრობის პრაქტიკა, ორნახევარჯერ შევამცირეთ ციხეებში პატიმრების რაოდენობა, ათჯერ შევამცირეთ ციხეებში პატიმრების სიკვდილიანობა. თავისუფალია ბიზნესი, როგორც ყველას მოგეხსენებათ, თავისუფალია მედია, უზრუნველყოფილია მედია პლურალიზმი. საქართველოში ტარდება თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები და ამის შედეგად ქვეყანას არა უცხოური აგენტურა, არამედ ქართველი ხალხის მიერ არჩეული, დემოკრატიულად არჩეული ხელისუფლება მართავს. ჩვენ 28 მილიარდი ლარიდან 90 მილიარდ ლარამდე გავზარდეთ საქართველოს ეკონომიკა. მხოლოდ ბოლო 4 წელიწადის განმავლობაში საქართველოს ეკონომიკა 40 მილიარდი ლარით გაიზარდა, ხოლო ქვეყნის ბიუჯეტი ამ 4 წელიწადში გაიზარდა 10 მილიარდი ლარით. ამოქმედა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა, სამჯერ გაიზარდა პენსიები, რამდენჯერმე გაიზარდა სოციალური დაცვის პაკეტი. ასევე რამდენჯერმე გაიზარდა გზების, სკოლების, ბაღების, სხვა ინფრასტრუქტურის მშენებლობის ტემპი. ყოველწლიურად 300 მილიონ ლარზე მეტით ფინანსდება სოფლის მეურნეობის პროგრამები, რითაც ქვემო ქართლის მოსახლეობა განსაკუთრებით აქტიურად სარგებლობს. ქვეყნის მასშტაბით 2012 წლიდან დღემდე განახევრდა, ზუსტად განახევრდა უმუშევრობა. 680 000 ადამიანმა დააღწია თავის სიღარიბეს. როდესაც წინა ხელისუფლებას ჰქონდა ძალაუფლება, მაშინ 1 120 000 ადამიანი ცხოვრობდა საქართველოში სიღარიბის ზღვარს მიღმა. ეს მაჩვენებელი არის შემცირებული 440 000-მდე, თუმცა რა თქმა უნდა სიღარიბის განულება არის ის, რითაც უნდა ვიყოთ დაკავებული შემდეგი წლების განმავლობაში, ეს არის ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი ეროვნული ამოცანა. რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, ქართული ოცნება არის ერთადერთი ხელისუფლება დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ, რომლის პირობებშიც ქვეყანას ომი არ ჰქონია. ჩვენ ქვეყანას შევინარჩუნეთ 12 წლიანი უწყვეტი მშვიდობა. და ამ ყველაფერთან ერთად საქართველო გახდა ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყანა და ზოგადად ევროინტეგრაციის გარდა გზაზე ყველა ხელშესახების შედეგი ჩვენმა ქვეყანამ მიიღო სწორედ ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში. მთავარია შევინარჩუნოთ მშვიდობა და განვითარების არსებული ტემპის პირობებში. მომდევნო 4 წლის განმავლობაში კიდევ რამდენიმე ათეული მილიარდი ლარით გავზრდით საქართველოს ეკონომიკას და 10 მილიარდ ლარზე მეტით გავზრდით ქვეყნის ბიუჯეტს და ეს ყველაფერი მხოლოდ შემდეგი 4 წლის განმავლობაში. ეს ყველაფერი კი იმას ნიშნავს, რომ მინიმუმამდე დავიყვანთ უმუშევრობას და სიღარიბეს მთელი ქვეყნის მასშტაბით. მშვიდობის, ღირსებისა და კეთილდღეობის დასაცავად 26 ოქტომბერს ყველა ერთად უნდა დავდგეთ. 26 არის ჩვენი დღე და 26 ოქტომბერს აუცილებლად გაიმარჯვებს ქართული ოცნება, 26 ოქტომბერს აუცილებლად გაიმარჯვებს ჩვენი სამშობლო საქართველო. დიდი მადლობა. ქალბატონებო და ბატონებო, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ახლა კი სცენაზე მინდა ვთხოვო ქართული ოცნების დამფუძნებელს, ჩვენი პარტიის საპატიო თავმჯდომარეს, ბატონ ბიძინა ივანიშვილს. მოგესალმებით. რუსთავის. მოგესალმებით რუსთავის, ბოლნისის, დმანისის, მარნეულის, გარდაბნის, წალკისა და თეთრი წყაროს მოსახლეობას. მივესალმები უძველესი და უნიკალური ისტორიის მქონე მხარეს, რომელიც გამორჩეულია ისტორიული ძეგლებით, ულამაზესი ბუნებით და რაც მთავარია, გასაოცარი ხალხით. მივესალმები პირველი ევროპელების მხარეს, სადაც თითქმის 2 მილიონი წლის წინ დაირწა ცივილიზაციის აკვანი. მივესალმები მხარეს, რომელიც ქრისტიანული ხუროთმოძღვრების ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს ძეგლს, ბოლნისის სიონს და ქართული დამწერლობის უძველეს ნიმუშებს გვინახავს. მივესალმები მხარეს, სადაც მევენახეობის უძველესი ნაკვალებია აღმოჩენილი, რაც ადასტურებს, რომ საქართველო ღვინის სამშობლოა. მივესალმები სტუმართმოყვარეობითა და ტოლერანტობით გართმულ კუთხეს, სადაც ქართველებთან ერთად აზერბაიჯანელებმა, სომხებმა, ბერძნებმა, გერმანელებმა და სხვა ეროვნების ხალხმა ჯერ თავშესაფარი, შემდეგ კი სახლი და სამშობლო იპოვეს. როგორც პოლიტიკოსი პირველად 2012 წელს შეხვდით და ჩვენი ქვეყნისთვის იმ შავბნელ პერიოდში დაგვპირდით, რომ ერთად ვდგომით აუცილებლად დავამარცხებდით ნაციონალური მოძრაობის რეჟიმს. რეჟიმს, რომელსაც სახელმწიფო ჰქონდა მიტაცებული და ტერორსა და შიშში ამყოფებდა მოსახლეობას. 1 ოქტომბრის ისტორიული გამარჯვების შემდეგ ერთად შევძელით ჩვენი ქვეყანა განვითარების სწორ რელსებზე დაგვეყენებინა. შედეგად თქვენთან ერთად საფუძველი ჩავუყარეთ დემოკრატიაზე, სამართლის უზენაესობასა და ადამიანის ღირსების პატივისცემაზე დამყარებული ქვეყნის მშენებლობას. გავაჯანსაღეთ სასამართლო და პროკურატურა, მედია დამოუკიდებელია, ბიზნესი ხელშეუხებელი. შესაბამისად, ხალხი თავისუფლად სუნთქავს და აღარავის აქვს პოლიტიკური დევნის შიში. ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ქვემო ქართლში მოვაწესრიგეთ და განვავითარეთ ინფრასტრუქტურა. მოსახლეობის ინტერესებზე მორგებული სახელმწიფო პროგრამებით ავაღორძინეთ წინა ხელისუფლების დროს დაკნინებული სოფლის მეურნეობა, ჩვენს გლეხებსა და ფერმერებს მანამდე დაკეტილი ბაზრებისკენ გაუხსენით გზა. მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადავდგით ჩვენი ქვეყნის ენერგოდამოუკიდებლობის განმტკიცების გზაზე, რა მიმართულებითაც არაერთი ინვესტიცია სწორედ ქვემო ქართლში განხორციელდა. სამუდამოდ ჩავაბარეთ წარსულს დრო, როდესაც ნაციონალური მოძრაობის რეჟიმი ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებს მეორეხარისხოვან მოქალაქეებად აღიქვამდა და ისინი მხოლოდ არჩევნებზე ახსენდებოდა. დღეს სახელმწიფოს ამასავალი წერტილი ადამიანია, საქართველოს თითოეული მოქალაქე. საქართველოს თითოეული მოქალაქე მისი ეთნიკური თუ რელიგიური კუთვნილების მიუხედავად თანასწორია და სრულად სარგებლობს ყველა იმ პრივილეგიით, რასაც სახელმწიფო მოქალაქეებს სთავაზობს. 2012 წელს ერთ დროს წელგამართულ მშრომელი ხალხით დასახლებულ რუსთავში უმუშევრობა, სიღატაკე და უკიდურესი გაჭირვება სუფევდა. მაშინ რუსთაველებს დაგვპირდით, რომ დაგებრუნებდით ღირსებას. მაქსიმალურად ავითვისებდით ამ ქალაქის ინდუსტრიულ პოტენციალს და ყველაფერს გავაკეთებდით იმისთვის, რომ სრული დატვირთვით ამუშავებულიყო რუსთავში მდებარე ქარხნები და საწარმოები. მოხარული ვარ, რომ ეს პირობა შევასრულეთ და ამ მიმართულებით მომავალში ძალიან ბევრი რამ გაკეთდება. რუსთაველები იმაშიც დაგვემოწმებიან, რომ კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის მიერ თუნდაც მცირე ძალაუფლების ხელში ჩაგდება საბოტაჟს და ხალხისთვის გარდაუვალ ზიანს ნიშნავს. დღეს ქალაქს ჰყავს მაღალი პასუხისმგებლობის მქონე პროფესიონალური მერი. გასაოცარი ახალგაზრდა ქალი ნინო ლაცაბიძე. რომელიც 24 საათის განმავლობაში რუსთავისა და რუსთაველების ინტერესზე ზრუნავს. ამის საპირწონედ კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის წევრებმა რუსთავის საკრებულოში თანამდებობისათვის საკუნტურო სასიცოცხლო ბრძოლა გამართეს. მეტიც, ისინი მუდმივ საბოტაჟს უწყობენ რუსთავის მოსახლეობას და ქალაქისთვის სასიცოცხლო მნიშვნელობის მქონე პროექტების განხორციელებას აფერხებენ. ეს მაგალითი ძალიან კარგად გვიჩვენებს თუ რა კატასტროფა შეიძლება დატრიალდეს საქართველოში, შეუძლებელი რომ მოხდეს და კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებაში დაბრუნდეს. როგორც წარსულში დღესაც რადიკალური ოპოზიცია არა ქვეყნისა და ხალხის ინტერესების, არამედ გარედან მიღებული დავალებების შესაბამისად მოქმედებს. სწორედ ესაა მთავარი მიზეზი, რატომაც არ შეიძლება ძალაუფლებასთან ამ ხალხის გაკარება. სწორედ ამიტომ ვამბობთ, რომ 26 ოქტომბერს არჩევანს ვაკეთებთ არა კარგსა და უკეთესს, არამედ ომსა და მშვიდობას, გარე ძალების აგენტებსა და ქართველი ხალხის ინტერესების გამტარებელ ქართულ ოცნებას შორის. ჩვენ უცხო ძალებს არ მივცემთ ჩვენი ქვეყნის შიდა საქმეებში ჩარევის უფლებას, რადგან 26 ოქტომბერს საქართველოს მოსახლეობა აირჩევს არა უცხოურ აგენტურას, არამედ ეროვნული პოლიტიკის გამტარებელ პოლიტიკურ ძალას, ქართულ ოცნებას. კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ყველაფერი ქართულის წინააღმდეგ მოქმედებს, არათუ ხელისუფლებას აღარ უნდა გავაკარგოთ, არამედ უნდა დადგეს მათი არაკონსტიტუციურად გამოცხადებისა და უმკაცრესად გასამართლების საკითხი. ამ უსამშრომლო ადამიანებს პასუხისმგებლობა ეკისრებათ არა მხოლოდ საკუთარი მოქალაქეების წამებასა და მკვლელობაზე, ბიზნესის რეკეტზე, ქვეყანაში გამეფებულ კორუფციაზე და იმ ავტორიტარიზმზე, რომელშიც წლების განმავლობაში გვაცხოვრებს, არამედ პირველ რიგში უმძიმეს დანაშაულზე. დანაშაულზე, რომელსაც საქართველო მათ არასოდეს აპატიებს. სწორედ ნაციონალური მოძრაობაა პასუხისმგებელი. სწორედ ნაციონალური მოძრაობაა პასუხისმგებელი იმ უმძიმეს ტრაგედიაზე, რომელიც 2008 წელს დატრიალდა. გარე დავალების შესასრულებლად მათ წამოიწყეს ომი, რომელიც 400-ზე მეტი ადამიანის სიცოცხლის, 30,000 ადამიანის დევნილობისა და დაკარგული ტერიტორიების ფასად დაგვიჯდა. 26 ოქტომბრის არჩევნებზე მისვლით და ქართული ოცნების მხარდაჭერით თქვენ იღებთ გარანტიას, რომ საქართველოს ომში ჩართვას ვეღარავინ შეძლებს, ხოლო ომის დამნაშავეები უმკაცრესად დაიჯდებიან. დიახ, სწორედ ქართული ოცნებაა ამის გარანტი, რადგან ჩვენ ვართ ერთადერთი პოლიტიკური ძალა, რომელმაც ურთულეს გეოპოლიტიკურ ვითარებაში რეგიონში მიმდინარე სამხედრო კონფლიქტების ფონზე წარმოუდგენელი ძალისხმევის ფასად ქვეყანას 12 წლიანი უწყვეტი მშვიდობა მოუტანა. მიუხედავად იმისა, რომ ამ კუთხით დღესაც უამრავი რისკი და გამოწვევა არსებობს, პირობას გაძლევთ, რომ პირადად მე ქართული ოცნების პოლიტიკურ გუნდთან ერთად საქართველოში ომს და ბომბების წვიმას არაფრის ფასად არ დავუშვებთ. მშვიდობა მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისითაც, რომ გლობალური ცვლილებების გათვალისწინებით, რაც ჩვენს გარშემო და ზოგადად მსოფლიოში ხდება, ვფიქრობთ, ახლოვდება დრო, როდესაც დიდი ხნის ნატვრას ავიხდენთ და მშვიდობიანი გზით გამთლიანებულ საქართველოს ვიხილავთ. ამისათვის ნებისმიერ მომენტში უნდა ვიყოთ მზად. შესაბამისად, 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებზე საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვებას ამ კუთხითაც ფუნდამენტური მნიშვნელობა ენიჭება. ვერავინ უნდა შეძლოს წინ აღუდგეს საკონსტიტუციო ცვლილებებს, რომელთა განხორციელება ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისას გახდება აუცილებელი. როდესაც ქალაქ გორში ჩემს გამოსვლაში შერიგებისა და ურთიერთპატიების მნიშვნელობაზე ვისაუბრე, კოლექტიურმა ნაცმოძრაობამ შერიგებას ღალატი, ხოლო შენდობას მტრობა დაარქვა. ამით კიდევ ერთხელ აჩვენეს ქართველ ხალხს, რომ გარდა ომისა და ნგრევისა, გარდა ეთნიკური შუღლის გაღვივებისა, მათთვის სხვა გზა და მიზანი არ არსებობს. ჩვენი ქვეყნის მტრებს ყველაზე მეტად სწორედ მათი სიტყვა და ქმედება ააშკარავებს. უკვე ორ თვეზე მეტია გადაჭრით ვამბობთ, რომ 2008 წლის ომი გარედაკვეთით სწორედ ნაციონალურმა მოძრაობამ დაიწყეს. თუმცა არც ერთ მათგანს მთელობაც კი არ ქონია თავი ემართლებინა. გასაგებია, რომ ნაცმოძრაობის მიერ ომის გაჩაღების მტკიცებულებები ხელის გულზე დევს. გასაგებია, რომ ცნობილ რეზოლუციაზე ხმის მიცემის შემდეგ კი ტალიავინის დასკვნაზე დათანხმებით მათ საომარი მოქმედებების დაწყება ისედაც აღიარებული აქვთ, მაგრამ ალბათ მსგავს თვითლუსტრაციას მაინც არავინ ელოდა. ტერიტორიული მთლიანობის მშვიდობიანი გზით აღდგენის, შერიგების და ურთიერთშენდობის საკითხი სწორედ ის საკვანძო თემაა, რომელმაც მთელი აგენტურა გავეშებული გამოდევნა უცხო ქვეყნებიდან დაფინანსებული ბუნაგებიდან. მათი რეაქცია კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ დავალებული ქონდათ და აქვთ ერთადერთი რამ, საქართველო იყოს მუდმივი კონფლიქტისა და დაპირისპირების რეჟიმში. სწორედ ამიტომ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისთვის მზადება პირველ რიგში საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვებაზე გადის. ქართული ოცნების ქართული ოცნების მიერ საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვების პირობებში რადიკალურ ოპოზიციას ყველანაირი რესურსი გამოეცლება საქართველოს გამთლიანებას ხელოვნური ბარიერი შეუქმნას და ქვეყანა მუდმივ კონფრონტაციაში ამყოფოს. რაც შეეხება სხვა საკითხებს, რომელთა გადასაჭრელადაც საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვება გვჭირდება. ქართული ოცნების მიერ საკონსტიტუციო უმრავლესობის მიღების შემდეგ ერთხელ და სამუდამოდ დავასრულებთ ჩვენი ხალხისთვის ფსევდოლიბერალური იდეოლოგიის თავს მოხვევის, ჩვენი ღირებულებების, კულტურისა და ისტორიის შეურაცხყოფისა და დაკნინების ყველა ძალადობრივ მცდელობას. გარდა ამისა, საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვების შემდეგ გადავდგამთ კონკრეტულ ნაბიჯებს მართლმადიდებელი ეკლესიის, როგორც სახელმწიფოს თვითყოფადობის საყრდენის კონსტიტუციური სტატუსის განსამტკიცებლად. მაგრამ ნურავინ იფიქრებს, რომ ამით საქართველოში მოქმედ რომელიმე რელიგიას იოტისოდენა ჩრდილი მაინც მიადგება. მეტიც, გავაძლიერებთ ძალისხმევას, რათა კიდევ უფრო გავუფრთხილდეთ ჩვენი განსხვავებული რელიგიის მქონე, მაგრამ სამშობლოს სიყვარულით გაერთიანებული ხალხების თანაცხოვრებას. სწორედ ჩვენი მრავალფეროვნებითა და ტოლერანტობით ვართ ის ხალხი და ქვეყანა, რასაც წარმოვადგენთ, რითაც მთელი მსოფლიო გვიცნობს. ტოლერანტობის ეს საამაყო, უნიკალური, მრავალსაუკუნოვანი ტრადიცია კვლავაც გაგრძელდება. ჩვენ სამშობლოში სხვადასხვა ეთნიკური და რელიგიური ჯგუფების წარმომადგენლები ისევ ჰარმონიულად განაგრძობენ თანაცხოვრებას და საქართველოს ჩვენი და ჩვენი შვილების უკეთეს ხვალინდელ დღეზე ზრუნვას. 26 ოქტომბერს ბოროტებაზე გაიმარჯვებს სიკეთე. აგენტურაზე გაიმარჯვებს საქართველოს დამოუკიდებლობა. ფსევდოლიბერალურ პროპაგანდაზე გაიმარჯვებს ტრადიციული ფასეულობები. 26 ოქტომბერს ომზე გაიმარჯვებს მშვიდობა. ღმერთი იყოს ჩვენი და ჩვენი ქვეყნის მფარველი. მოდი ავისხებ ძველზე მოეხვიე ჩემი საქართველო აქ არის ჩემო სიამაყე ჩემო საგარდელო ჩემი საქართველო აქ არის მეც აქ ჩემი.